მოგესალმებით ვიწყოთ ოთელი მაღრულო, ჩვენ ვიწყებთ კონსერვატორიას ძველი შემადგენლობა სახეზეა ბაშასე. რუსული კანონი, რომელიც რა თქმა უნდა ამერიკულია და მარტო ამერიკის ელჩმა საქართველოს გვითხრა, რომ ის რუსულია და მე მას აყვნენ ჩვენი დაუვიწყარი და დაუძინებელი მეგობრები და თითქმის გადატრიალებას კი მოაწყეს ამის გამო. აი ეს რუსული კანონი, ამერიკული სინამდვილეში კანონი გვაუწყებს, რომ სააკაშვილის ოჯახმა დანაშაულებრივი გზით ნაშონი მილიონები დახარჯა იმაში, რომ ჩვენი ქვეყანა იზოლაციაში მოექციათ და ეწესებინათ სანქციები და ასე შემდეგ. ნუ წმინდა მოღალატეობრივი საქციელია და სხვას არ ცველოდებით, ხო? მოღალატე, გამყიდველი, ლაჩარი, მანიაკი, არ ვიცი, სააკაშვილის ოჯახთან მიმართებაში შემიძლია გუდას მოხსნა პირი და ყველაფერი ეს არ დაგება. ესეთი რაღაც არ ვერ მივა, ვერ იყო ვერაფერს არ დაგება. ხო, აი, რა ვიცი, აი, შეზღუდვა არ აქვს რა, ანუ რამე ცოდვა, რაიმე სალანძღავი სიტყვა, პრობლემა არ არის. ყველაფერი მიეს არ დაგება ოჯახს. ხო. Ну და ეხლა ეს ჩაუვარდათ პოლონელი ექიმის წინდით გატანილი ნაწილი მიშასი, ასევე მხილებული იქნა გატანა და ესეც ჩავარდება. და ნუ ვაშაძე ვერ იქნება პანაცეა ნაცების, იმიტომ რომ მტარი მტარს აეკიდაო, გვაქვს ესეთი ანდაზა და ჩვენ ვხედავთ რესურს ოპოზიციის, თუ აი რა ნაბიჯებს დგავენ, ხო? აი ვაშაძე რო არის მართლაც რაღაცა ხრიკი ან რაღაცა მეთოდი, მან დამთავრებული თემაა, ხო? ჯერ კიდევ ხაბეიშვილზე უნდა მივხვდარიყავით, მაგრამ ნუ ეხლა ვაშაძე ხაბეიშვილი გარდამავალი ფიგურა და მაგარი ტიპით შეცვლიანო, ხო ამონდენო რას ამოშთა ვაშაძე. მე სხვა რამე მაინტერესებს ამ ყველაფერში. ჩვენ დავიწყოთ ლაპარაკი ჩვენ და უკრაინის ურთიერთობაზე, ხო? რა ხდება? აი, მიუხედავად ყველაფრისა, ვიცით, რომ ნაცები არიან იქაც. ზელენსკიზე შეგვიძლია ერთი ორი თბილისი წვის თქვა, მაგრამ აი ეს სიგიჟე, ხო? აი ჩვენი ელჩის გაგდება, აი ხათ განცხადებები ეს გვარამიას ჩასვლა არახამიასთან და აი ეს იქიდან წამოსული ეს ნეგატივი, ჩემი აზრით, საღი აზრის მიღმა დგას უკვე. ანუ ქვეყანას, რომელსაც ძალიან დიდი ეგზისტენციური პრობლემები აქვს, რომელმაც დაკარგა პრაქტიკულად შავი ზღვის პორტები, პრობლემები აქვს ფრონტზე, ის ვერ ახერხებს რუსების თავდაცვის გარღვევას და პირდაპირ თქვა, ეხლა ჩვენ რატო უნდა მოვიტყუოთ, ჩვენ თავს არ მოვიტყუებთ, არა? უჭირს ძალიან და შეიძლება კონტრშეტევით დამთავრდეს რუსებისა იქით ბახმუტთან და იქით ხარკოვის მიმართულებით, ეს შეიძლება ესე მოხდეს. აი ამ დროს ეჩხუბება და მტრობს სააკაშვილის გამო ქვეყანას, რომელიც არ იყო მისდამი ცუდად განწყობილი. აი იქნებ რამენად ახსნათ ეგ, რა ვიცი, შენახსე. ჩემი აზრით ჩავა, სხვათა საქართველოს ლიბერალებს აქვთ ასეთი мантра აქვს, რომ ძალიან აღიზიანებთ მათ წარმოდგენაში არსებული ქართველები, რომლებიც იყვნენ საბჭოთა კავშირში. ანუ მიმინოები. ხო, მიმინოები, რომ ანუ მათი წარმოდგენი და ქართველები ჩვენ ვიყავით მიმინოები. Ну, რა თქმა უნდა, ის რომ მაგალითად იგივე საბჭოთა კავშირში ქართველები ცნობილი სამეც ძალიან ბევრი ამით ვიყავით. სპორტით, ხელოვნებით, მეცნიერებით, ყველაფრით, მეცნიერებით, ექიმებით, ყველაფერით, ეგ მეორე თემა, მაგრამ ამასობაში პოლიტიკით კი ბატონო, ხო? ამასობაში შალვა შეიქმნა მეორე მითი. ანუ ეს არის მითი, რომელიც აქვთ აი აღმოსავლეთ ევროპელებს და უკრაინელებს. ანუ მე მაგალითად მახსოვს, რომ პირველად უკრაინაში ვიყავი 2011 წელს, მე ვიყავი 2013 წელს. მე? და უკრაინელებს რა წარმოდგენაც ჰქონდათ საქართველოზე, მე რა საუბარიც მქონდა. ეს იყო ჩემთვის ძალიან მიუღებელი, იმიტომ რომ ანუ მათ წარმოდგენაში ქართველები ჩვენ ვიყავით რაც ყოველდღე არარაციონალური. ა სამხრეთული ტემპერამენტის ხალხი. ანუ მაგალითად, ანუ რა იგულისხმებოდა ამაში, რომ თუ მაგალითად ესტონელს ძულდა რუსი, ის თავის თავში არასოდეს არ გაბედავდა ისეთ რამეს, რომ გაეკეთებია ისეთი რამე, რომ მისი ეკონომიკური ზარალი მოხოლოდა ამას საუმარი პრობლემები. ომზე არ ლაპარაკობ. ომზე სამაგიეროდ ქართველები ყავით ძალიან მაგრები. ტორპედოები ასე. ხო, ქართველები ყავით ძალიან მაგრები. აი, იქ მითხეს ერთი. უკვე აი ბეზ შაბაშენი. ხო, ბეზ შაბაშენი, ხო. ხო, იმენა რომ აი ხო ხვდებით, რომ რაღაცა ისეთი ხო და მე აღმოჩნდა, რომ რაღაც მომენტში ქართველებმა თქვით უარი ამ წარმოდგენაზე.
აქედან გამომდინარე, ხო, ანუ რო შეხედო, ჩემი აზრით, თან რა არის, რომ ანუ მათ წარმოდგენაში ხო მათ იდეოლოგია ხო არის, ანუ ეს არის რაღაც რელიგიური წმენა, რომელიც აბსოლუტური სიმართლეა. რა წმენა? რო აი რაღაცა რო არის ეს ლიბერალური რაც არის, მაგრამ სხვა რამე სხვა. მაგრამ აღმოჩნდა რომ ეა საქართველოს რომ ამან არ გაამართლა, ამის მიზეზიც ნახეს. მიზეზი ნახეს რომ თითქოს რუსებმა დაგვისვეს მართველი. დაგვისვეს მართველი. აქედან გამომდინარე მათი საღვთო მისიაც არის, რომ აქ შეცვალონ ხელისუფლება და ახლა მე მესმის ახლა რო. მაგრამ ბიჭო უბომბავ, არა, არა, ლოგიკა არ არის, გაიგე? მე ასეთ ამბობ ხა. ეს უნდა ვთქვათ რა. უკრაინა საქართველოს იმას არაკეთებს განწყობილი არის დაახლოებით 8 წელია. კი, ამას ჩვენ ბოლო 2 წელია ამბობთ, იმიტომ რომ ახლა უკვე უბრალოდ თავზე გადაუძლებელია. თორე ახლა ხალხი გეუბნებთ რა, ვინც ვართ პოლიტიკაში და ვიცით ეს თემები, გამიჯერეთ რა. უკრაინა საქართველოს მიმართ 2012 წლის მერე ხდება ესეთი ამბავი რა, რომ გაიგცა მიშა, რომ გაიგცა და იქ მისცეს გუბერნატორობა, ეს ტრული ნაბიჯი იყო. ანუ ტრული ნაბიჯი იყო პირდაპირ. ხო რა არის რა? რა თქმა უნდა ტრული ნაბიჯი იყო ეს. მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, აი ზელენსკი ვარ და მომდის ოპერატიული ცნობები მირეკავენ გენერლები და ომია მიბომბავენ, რა ვიცი და ამ ელს ვაგდებ და რა აი მე მაქვს ერთი ესეთი ვერსია, რატომ იცლის ამ ყველაფრისთვის. ჩვენ ხო ხშირად გვისაუბრია, რომ ეს არის გარკვეული ერთი პოლიტიკური კლასტერი და არის ესეთი გამოთქმა, რომ ომი ყველაფერს ჩამოწერს. მე ვფიქრობ, რომ გარკვეული ფულადი, ანუ ესე ფულის გათეთრების, ფულის დონაციის აქეთ ქართველი ნაცებისკენ რაღაც ესეთი თემები იხარშება, მგონია იქაურ ეგრეთ წოდებულ ზაკულისიეში, ან კულისების მიღო, მაგრამ აი რაღაც და ამიტომ იცლია, იმიტომ რომ ამათ ხო ჭირდებათ, შეიძლება საომაოდ ფიქრობენ აქ გამოქცევას და აქ რაღაც სიტუაციების დაქოქვას და ასე შემდეგ. ნუ არის დავალებაც, ეხლა პირდაპირ თქვათ, ეხლა კურატორებს დავალებაც არის, კი ბატონო, გავიგე, მაგრამ აი ესე უხეშად, ისე უდიერად კეთდება. ისეთი აი როგორი იცით, როგორი იმითი, რომ აი ფეხებზე მკიდია არგუმენტაცია, დაახლოებით ესე რა. შერასიტყვი. ამ ბოლო პერიოდში ვკითხულობდი ედვარდ საიდის ორიენტალიზმს და იქ აქვს ერთი ძალიან საინტერესო მომენტი, რომ აღმოსავლელებს არ შეუძლიათ საკუთარი თავის წარმოდგენა. მას ჭირდება სხვა, რომ საკუთარ თავზე ქონდეს წარმოდგენა. ბატონო. ჩვენთანაც რაღაცა ესეთი ხდება. ანუ ჩვენთან შეერ შემთხვევაში ჩვენი აქ არსებული ლიბერალები და სხვები იკვებებოდნენ იმ წარმოდგენებით, რა წარმოდგენებს იქნებოდა როგორც დასავლეთში, ისე სხვათაშორის უკრაინაშიც. და მათთვის ეს წარმოდგენები არის მნიშვნელოვანი. და ელიტა, რომელიც გრძნობს, რომ მას აქვს მეორე სხვა საზოგადოებაზე, სხვა ერზე ესეთი გავლენა, მას უჩდება ისეთი წარმოდგენები, რომ მას შეუძლია მოახდინოს მნიშვნელოვანი ზეგი ცვლილება. უკრაინის ელიტას აქვს ესეთი განცდა, რომ საქართველოში მნიშვნელოვანი ცვლილების მოხდენა შეუძლია? ეს არ უარიყოს, ესე ღია საუბრები არ იქნებოდა საქართველოზე. გავიგე, მაგრამ არ ცალიათ ამისთვის, რა ვიცი, აი. არა, ეგ მორალური არგუმენტია. ცალიათ, არ ცალიათ, ეგ არა. არ ცალიათ, მე გულისხმობ იმას, რომ თვითონ პრობლემა აქვს. თვითონ შიგნით პრობლემა აქვს, ძალიან სერიოზული, ხო? უნდა იფიქრონ მათ როლზე. რატო დაიწყო? დასაყდენს ეძებენ ქართველებს. ვიღაცების წაქეზებით ხო არ მიმდინარეობს ომი? ხო, ჩვენ ზელენსკი ფიქრობს ამაზე უკვე და ჩვენ ნახეთ, ხო, სამიტის წინ როგორი განცხადებები გააკეთა, მამის იძულებით მიიყვანეს იქ, ხო? ანუ ეს ეგზისტენციური უკრაინას ახლა უდგას ინფორმით, რაც უკრაინა არსებობს, ეგზისტენციური საკუთრო სასიცოცხლო საკითხი. აი, როგორ გითხრათ, საქართველოს მე თვა ესე ხნა, რომ საქართველოს ცოტა ხანი ჰქონდა ესე რამოდენიმე თვე, ხო, როცა სამოქალაქო ომი მიმდინარეობდა და მე რაღაცა დაალაგდა. ხიქ არის ძალიან დიდი პრობლემა. ხოდა ანუ აბსოლუტურად გაუგებარია? არა, გაუგებარია. პრინციპი გასაგებია. შენ როდესაც პოლიტიკური ელიტა ხარ და როდესაც შენმა მოქმედებებმა ამ ეტაპისთვის 27% ტერიტორიების დაგაგარგინა, ამ ეტაპისთვის, ხო? შენ რაღაცაში უნდა გამარჯვება ჩაიწერო. შენ შეგიძლია თქვა, რომ კი 27% დაუკარგე, მაგრამ მოახდინე რევოლუცია, ხო? 20%-ის სივრცეში დომინანტი გავხდი. ლიდერი ვარ, ანტირუსული რაღაცა კოალიცია ძალის, ხო, და ჩემ აქედან იგეგმება მათ შორის საქართველოსში რევოლუციები და ასე. სიგიჟე, სრული სიგიჟე. ანუ ეს არის ჩვეულებრივი, ესე იგი, სხვათაშორის, არ მინდა ამ სიტყვის თქმა, მაგრამ მომაკვდავი რეჟიმების სინდრომი აქვს სხვათაშორის.
რაღაც ხრი, როდესაც ისინი სიმყარას ვერ გზნობენ საკუთარ თავში, ისინი საგარეო პოლიტიკაში რაღაც სიგიჟებს ჩადიან ხოლმე. და ეს ისტორიას არაერთი ახსოვს ესეთი მოქმედება. ამიტომ ეს ჩემთვის ძალიან გასაგები მომენტია, როგორ აზროვნებენ ისინი. ეხლა აქ ისე ჩილოში ყავთ ოქრომ ტრული, მაგრამ ამავე დროს მონათესავე ხალხი, ბელორუსები. ესები, მაგრამ ბელორუსია როგორც ესე იგი ალბათ ზელენსკისთვის ძლიერი სახელმწიფოა. კი. ჩვენ რატო არ დაბალიღობენ? ჩვენ არ ვართ ძლიერი. ხო, მათ წარმოდგენებში არა ვართ ძლიერები და მათ შეუძლიათ მოახდინონ აქ. გავიგე, მაგრამ აი უყურელ 12 წელია ლაპარაკობენ ნაცები და ეხლა უკვე უკრაინელებს ეხმარებიან რაღაცა მითიურ რევოლუციაზე. არეულობს და არ ხდება ეს არეულობა. აი ნახე, მოლდოვაში ხო რაღაცა ცვლილებები მოხდა. მოდოვაც სხვა ჩვენს გაჩუმდა ამ ბოლო დროს აღარ მისმის არაფერი. კი ბატონო, გაჩუმდა, მაგრამ ან შევა ჩვენ არ ვიცით. ის არა, ანუ ხო ხვდები, გავიგებდით რაღაცა რო იყოს, ხო ხვდები? ის ბაი ჩაიწერა ზელენსკიმ და უკრაინამ ის რომ მოლდოვაში ესე იგი პრო რუსული მთავრობა შეიცვალა. ეს მაი ჩაიწერა რაღაცა. როგორც მოდიში რა გააკეთა? არც ესე იგიდან გამოვიდა, არც ნეიტრალიტეტი დაარღვია. დღეს მისპირდეს არ დაარტყეს დიდი იმედი კონდა. ვერ დაარტყონდა. არა უნდათ. არაფერი არ გაკეთა. რაღაცა მე მგონი კაც ატყუებენ რა. რაღაცა აკძალეს ტელევიზიები, ნუ აი რაღაც პალიატივები გააკეთეს. ოპოზიცია დაიჭერეს. ხო, ნუ მეგ მოსულა რა. ხო, მაგრამ აი მოლდოვას პრეზიდენტს სანდუს რაღაც სამეცნიერო შეცდომა არ დაუშვია. ანუ ჩალ, მოდი და გრძელდება ვაჭრობა რუსეთთან მისი. ეს სხვა არის. ის თავი აქ არის უკვე ფორმასა აქვს მნიშვნელობა და არაშინა არის. ანუ ყოველთვის აი ესეთ სიტუაციაში აქვს ფორმას მნიშვნელობა, იმიტომ თუ ფორმ თუ შინ არსით ვერ ვკაჩავთ, ბარემ ფორმით მაინც გავკაჩოთ. ანუ თვალებში ნაცარი შევაყაროთ. ფორმა რას ამბობს, რომ ესე იგი მე შემილია რაღაც ესე იგი შექმნა რაღაც მითები და ამითებს მე თვითონ დავამართო. მე შემილია შექმნა მითი, რომ აქ საქართველოში არის პრო რუსული მთავრობა და მე თუ აქ რევოლუციას მოვაწყობ, მაშინ გამარჯობა ჩამეწერება მე, ხო? უკვე მოაწოს უბრალოდ, აი რა რესურსით უნდა მოაწყო? არა, მე ვამბობ მათი აზროვნების სტილი როგორია, თორე რა რესურსით უნდა მოაწყო და ეს უკვე ტექნიკური საკითხი, მეორე საკითხი, მათი განზრახვებს საუბრობ ახლა ამ მომენტში. ეს ჩემი აზრით ახსნადია უბრალოდ მათი განზრახვები რატომაც მიდის. აქ არის უბრალოდ გაუგებარი ის, რომ რატომ არ არის უკრაინაში პრინციპში ეს გასაგებია, მაგრამ მაინც რატომ არ არის უკრაინაში ესე საზოგადოებრივი რაღაცა ჯგუფები, რომლებიც რეალობის სურას დააბრუნებენ. ეს ალბათ ძალიან სწრაფად და უფრო სწორად ეს მოხდება სპონტანურად. სწრაფად არ ვიცი რამდენი ხანი გავა. მაგრამ ეს მოხდება. შალო. მოდი, კიდევ ერთი. მიწურულს. დავამატოთ კიდევ ერთი რამე რა. პირველ მოდი შევხედოთ ასეთ რამე რომ ალბათ თუ კარგად სააკაშვილის რეჟიმს ქონდა რაღაცა იდეოლოგია. ხო. გარდა ამისა ქონდა რაღაცა ეკლექტური, მე ვიტყოდი. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ანუ ქონდა მითოლოგია. განსაკუთრებით ეს მითოლოგია მუშაობდა აღმოსავლეთ ევროპელებზე. კი. რომელსაც ვერ დააჯერებდი, ანუ რომელსაც ვერ დააჯერებდი, რომ საქართველოში რაღაცები ხდებოდა ცუდი. აქედან გამომდინარე, როდესაც უკრაინაში არაერთხელ და ორჯერ და სამჯერ შეიცვალა ხელისუფლება და ბოლოს მოვიდა ადამიანი, რომელიც აბსოლუტური მარიონეტია რუსული ხმებით. რუსულ მოსახლეობის ხმებით, მაგრამ პირველივე რაც გააკეთა ამ ხმების უარყოფა სააკაშვილის ეს იდეოლოგია, რაც ქონდათ იყო, ანუ ცუდი იყო თუ კარგი იყო. აქედან გამომდინარე, მათ ეს თავიდან ბოლომდე აიღეს, იმიტომ რომ რა არის მიშას იდეოლოგია? რომ მიშას იდეოლოგია არის, რომ ჩვენ აი უნდა ავდგეთ ყველა სახელმწიფო რესურსები, უნდა მოახდინოთ პრივატიზაცია. რა თქმა უნდა, პრივატიზაციის დროს აუცილებლად გამოჩნდებიან ნიჭიერი მეგობრები ზელენსკის, კოლომოისკების და ვიღაცების, რომელიც ამ ყველა ქონებებს ხელში ჩაიგდებიან. ანუ ეს არის ძალიან კარგი იდეოლოგია თუ ხარ ხელისუფლებაში. მითუმეტეს კარგია, შალვა, თუ შენ გააქვს შენ აკონტროლებ მედიას. ანუ ხო, მე ასე გვყანო ზელენსკი მაგალითად ომის წინ დახურა აბსოლუტურად ყველა ოპოზიციური არხი დაიჭირა აბსოლუტურად ყველა ოპოზიციური პარტია და ძალიან ბევრი შემთხვევით იქაური ოპოზიციის ლიდერები დაიღუპნენ კიდევაც ომამდე, ომზე, ომის დროს. ეგ სხვა თემა. აქედან გამომდინარე, ანუ პლუს ამას კიდევ ერთი დეტალი რომ დავუმატოთ რა, რო შევხედოთ რუსეთის ეგრევე სახელმწიფოებს, ერთადერთი სახელმწიფო, რომელსაც შეიძლება
ინდონეზია გაგიჯეს რუსეთთან ომი დაიწყოს არის საქართველო იმიტომ რომ ყაზახეთი ვერ დაიწყებს პოლონეთი ანუ მე რაც გულისხმობ ანუ პლუს ამასხა ნატოს ქვეყნები არის ზები რჩება საქართველო თეორიულად რომ თეორიულად რაღაც საბაბი რო არსებობს ხო ხო აქედან გამომდინარე ხო თან პლუს ამას არის დაიწყებს ამ დროს აი ხვდები გაწლა იყო ალბათ რა რა თქმა უნდა პლუს ამას იქ არის ძალიან ძლიერი ქართული დიასპორა უკვე უკრაინაში ეს ყაჩაღები ესენი ხო ყაჩაღების ყაჩაღების პირდაპირ ხო რა ანუ რავი ძარცველების უნიჭო ხალხის რომელიც ატოყაც იყენებენ უკრაინელები არ ვიცი რა სჭირდებათ ანუ ხო და აქედან გამომდინარე ეს ერთი мотиваცია რომ ის ხალხი უნდათ რომ მათ სამფლობელოში იყვნენ თვითონ ისე ხელისუფლება და არის კიდე ისა მე მეორე შავ პატრონის დაკვეთა აა მე მეორე შავ რა თქმა უნდა და კიდევ ერთი ის რომ საქართველო ომი არ დაიწყო ყოველთვის შეგვიძლია თქვა რომ აი საქართველოს ომი დაიწყო რუსეთს მოუწევდა რაღაც რაოდენობის დივიზიების გადმოსროლა აქ და ომს და ის თავდაცვას მოაკლდებოდა ჯარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ანუ ეს მთელი ანუ თავი რა არის რომ ეს არ არის ერთი მიზეზი რა. ეს არის მიზეზების მთელი კომპლექსი რომელიც საბოლოო ჯამში განაპირობებს იმას რომ უკრაინას საქართველოს მიმართ სამწუხაროდ აქვს ძალიან მტრული განწყობა. ხო, ეგ შეიცვლება რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, თქმა უნდა, იმიტომ რომ ეგ შეიცვლება ეხლა. სულიან შეიცვლებას არა, ეს როგორ არის, ცირო, ზოგადად ჩვენ ისტორიულ კანონზომიერებას ვერსად ვერ გავექცევით და შესაბამისად რაღაცები შეიცვლება, ბუნებრივია. მე უბრალოდ იმის თქვა მინდოდა და ეს კარგად გავარჩიეთ ეხლა, რომ როგორ ხდება ხოლმე და აი მე მენიშნა რომ როცა რეჟიმი ექსტენსიურ ციკლს გძნობს, ის შეიძლება გადატანის პრინციპით. წმინდა ფსიქოლოგიურადაც კი შეიძლება ვერც საკუთარ თავს ანგარიშსაც კი ვერ უწევს ისე, იწყებს რაღაც ექსპანსიას სხვაგან. აი ომის ტერთან კი არა ვინც უწევს, არამედ აი რაღაც საქართველოსი, ანუ რუსებს ვერაფერს ვერ უშვება. საქართველოსი ეგრეთ წოდებულ რუსულ თავრობას საქართველოსი ებრძვის რუსეთს. ხო, საქართველოსი ებრძვის რუსეთს და სამწუხაროდ ჩვენ უყურებთ რა რამოდენიმე დღეა მიმდინარეობს უკრაინის იზოლაცია ზღვიდან. იქ მარტო ხორბალი არ გადიოდა, სხვა შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყო უკრაინელებისთვის ხორბლის გატანა, იმიტომ რომ ბული შეძლიოდა. ხო. არა მარტო განისთვის, რეალურად. სოფლიოსთვის, მაგრამ უკრაინელებისთვის. ბაბრაკო. გარდა ამისა მარტო ეს ხوار გადიოდა, ხო? ბევრი სხვა რამ გადიოდა იქ ამ გარიგების მიღმა. ხო, ხوارამდე რა მოწმობდა იმ გემებს და ალბათ რაღაცებიც გადიოდა, ხო? და ნუ აი ეგ პრობლემა ეხა თვალნათლი უდგას. კარგი, ეხა საქართველოზე ვიფიქროთ, ხო? კანონზომიერება რაღაცნაირი, რომ როგორც კი უკრაინას ბრძოლისველზე უჭის, აქ რაღაცები იცვლება სხვა შორის. ზეწოლის ხარისხი პირველში. ხო, ზეწოლის ხარისხი. გარდა ამისა ისეთ თამამად ვეღარ ამბობენ, რომ აი მან რა არის საბოლოო გათვლა რა არის, რომ ახლა ამას ჩვენ არჩენებით ვერ მოუგებთ, ჩვენი ბიჭები იქ მოიგებენ და ჩამოვლენ და იყო ესეთი ილუზორული რაღაცა кошмарული ფანტაზიები, რომ ის მეომრები ჩამოვლენ და აქ დახოცავენ კონცებს და ძალით მოიყვანენ. ხო რა რა, რამდენი 1000 კაცი ახლა. ხო, ნუ ეგრე ამბობენ, მაგრამ ეხლა უკვე ხედავთ, რომ აი მე წავიკითხე იქ მებრძოლი ადამიანების პოსტები და ნუ JS1 გაოგნებულები არიან. რაც აქ ხდება, რაც აქ ხდება ოპოზიციაში ახლა. საერთოდ არ პასუხობს იმ დაკვეთას, რაც არის უცხოეთიდან გნებავთ ან უკრაინიდან. ეხლა რას უყურებ ჩვენ? ვაშაძის რაღაც ვაშაძის გაფეტიშებას, ხო? მაშინ ახლა იმაზე ვილაპარაკოთ, რომ რა დაემართა ოპოზიციას, რატო გაფარჩაკდა ასე, რატო ვერ მონახა დღის წესრიგი ვერანაირად და აი ყველაზე ჭკვიანური რაც გაკეთა ჭალის ჭკვიანური ვაშაძე გამოაცხადა პანაცეა. მე ვიტყვი ერთი 400-იანი პასუხი არსებობს. თავარია 300-იანი არის. არა, 300-იანი შეესაბამება. მაგრამ მიშა დაემართა ოპოზიციას. მართა, ანუ მიშა დაემართა რა. ანუ მიშა ჩამოვიდა როგორც ეგომანიაკმა, როგორც ავადმყოფმა ფსიქოლოგიურად და მენტალურად და ყველანაირად თელი ანუ ხახო არ შეიძლება თუ შენ აპირებ ქვეყანაში რევოლუციის მოწყობას,
შენი კუჭის არშელობა იყოს დღის მთავარი თემა. არ შეიძლება. ანუ არ შეიძლება რა, ანუ როცა აწყობ რევოლუციას, ანუ არ შეიძლება, ანუ მე მთელი ჩემი ახალგაზრდობა რევოლუციების კვლევას შევალია. არ მინახავს, რომ ფიდელ კასტრო ცუდად არის, ამიტომ აწყობთ რევოლუციას. ეგეთ რამე არ ყოფილა. ვერც იქნება. ფიდელ კასტროსთან შედის ექიმი საბჭოთა კავშირიდან და ნასკში ინახავს. ანუ ეგ ხოდა, ანუ შალ, ანუ მაგან გამოიწვია, რომ აბსოლუტურად მთელი ოპოზიციური რესურსი გადავიდა იმაზე, რომ მიშა კვდება. თან ეს კვდომის პროცესი იყო ორწლიანი. ამასობაში ბავშვების რაოდენობა გაო ამასობაში არ მოკდა. გაორმაგდა. არ ხო გეუბნებით რა. ანუ ამ ყველაფერმა ცუდი კომედია რა. ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ მათ შორის მე გარდა მისხა ძალიან ლოგიკურად ხო. ნაცნობ მოძრაობაში არის ცოტა ჭკვიანი ხალხი, რომელსაც თქვენს რომ რა თქმა ანუ კი არა ვერ გაუკაჭეს. არა გვესმის მიშა რომ უნდა მარა ჩვენც ხო რაღაც გაუკაჭეს. აქედან გამომდინარე აბსოლუტურად ყველა ის ტიპი ან ჩაათოჩეს, ან გააქტეს. ხო მაგრამ ვაშაძე როგორც კომპრომისია, მე მგონი მიშასა და მერაბიშვილ კეზერაშვილ შორის არის კომპრომისი ვაშაძე. ერთი მნიშვნელოვანი მომენტია. რა. ერთი მიშას ფაქტორი არის ის, რომ მას მართლა უნდა პოლიტიკ ძალაუფლება და მეორე ის არის, რომ დანარჩებს არ უნდათ რეალურ ძალაუფლება. ნახე, როგორც არის ისე უჩემ. არა, ნახე, დანარჩებს უნდათ რომ მიშან ვიღაცა მოვიდეს და თვითონ ქონება და დაინაწილონ ის გააკეთო, მაგრამ ის რომ ძალაუფლება გინოთ, აი ესეთი ტიპი იყო რა, ყველაფერს აკეთებდა ძალაუფლებისთვის რა. ეგეთი ტიპები არ არიან. არ არიან ესენი. ამიტომ ვერ აწყობენ რევოლუციას, სხვა ტიპი ფსიქოტიპი აწყობს. ეგეთი ტიპები ვერ მოაწყობენ, რომელიც დამნიშნე რაღაცად და იქ რაღაცას გაიგეთებ, ხო? ეს არ არის, ეს არ არის რევოლუციონერი ფსიქოტიკი. რევოლუციონერი არის ტიპი, რომელსაც უნდა ძალაუფლება. ცხოველური ჟინით უნდა ეს ძალაუფლება. მიშა იყო ესეთი, მაგრამ გაფარჩაკდა, ხო? მიშა იყო და დაანჩენი ოპოზიცია, ანუ ფიო ნაციონალური მოძრაობის შიგნით პარლამენტში არია ყველაფერი. ელიას ქონდა თითქოს ცდილობენ, მაგრამ ელიას დედაუტია. მაგრამ სხვას დანარჩენს არავის არ აქვს პოლიტიკური ნება. დანარჩენს ყოველს უნდათ ფული უნდათ, გავლენები უნდათ, ყველაფერი უნდათ, მაგრამ ის რასაც ქვია ძალაუფლება არ დათმობს. ხო, ეგრე ვთქვათ რა. ჰეგელიც ცნობილი აღმოჩნდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ მიშაც არ ნება არ აქვს ეს. ეგ როგორ არის? ძაი ძველოდევლებში რო არის ეს? გოზიაშვილის გენიალური გმირი რომ თქვენ შეგიძლიათ ჩემი გულისთვის თავი გასწეროთ ეს ქალი რომ მე მე არაფერი მომივა ანუ სააკაშოს უნდა რომ არც არაფერი მოუვიდე უსაფრთხო პროტესტი უნდა ანუ უშუალო ეგზისტენციური საფრთხე რომ ემუქრება ის არ მოწონს ხაიგე და ახლა თუ რაღაცა ავანტურა ჩაივლის ისე რომ შეიძლება გადარჩეს და დიდი შანსებია რომ აფერ მომაშინ კი ლონგულია მაგრამ როცა კონკრეტული საფრთხე ემუქრება აქედან გამდინარე შეგვიძლია დავასკვნოთ რომ 2003 წელს რაღაც ეგ უსაფრთხოების განცდა შეუქმნეს პირდაპირ კაცო თანამშრომლობდა იქ თანამშრომლობდა ძალიან ბევრ არ მინდა ხა სახელი და გვარი დასახელება ნუ კარგი ხალხია ეგ შევანაძის დროინდელი ჩინოვნიკები მაგრამ აი რა ვიცი ხო იყო შედეგების მიხედვით ხო ვიცოდეთ იმის მიხედვით უამრავ ადამიანთან თანამშრომლობდა რა და იმის მიხედვით რომ ბრონიჟილეტია ცვა მაინც მე მგონი ხო, კი ბატონო. მეგობრებო, ძალიან კარგია, მაგრამ რეკლამაზე უნდა შევჩერდეთ, ცოტა ხნით რეკლამა.